როგორც მოგეხსენებათ, გუშინ წინ იყო ძალადობრივი ფაქტები, იყო მაშინაც გარკვეული რისკები, თუმცა ეს რისკები შეიძლება გაზრდილიყო. Ჩვენ არაფრის ფასად არ გვიღირდა, თუნდაც ერთი ადამიანის, იქნებოდა ახალგაზრდა თუ არაახალგაზრდა, თუნდაც ერთი ადამიანის ჯანმრთელობის ან მითუმეტეს სიცოცხლის რისკის ქვეშ დაყენება, იყო ინფორმაციაც, იყო კონკრეტული, ასე ვთქვათ, მოლოდინები გარკვეულ რისკებთან დაკავშირებით და ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენ მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომელიც დილას იქნა გახმოვანებული. გადაწყვეტილების შინაარსი იცით, აქედან გამომდინარე დავალოდებით თქვენ შეკითხვებს და სადავოდ გიპასუხოთ. Procedurile de cauză trebuie tare să arate speculații pe răzucă canimarta, am cam din răzis scridan, nebismir, canon proiecte nebismir, tema se șegizlia, taini cirota, am din metreșe, mi-o dați care buli, cesit, ho, în procedura care perșuașe politicuri, gadați cu telebaris, mirebuli, es gadați cu telebaris, cașgerebuli, ta, când am cam din are, ratkmunda, es vera vitarșan, ho, și verga da ihe debat, dar ce ne aris holot tehnicuri sagetri. În stil obsrom, es tehnicuri sagetri, cam eu genos manipulire bistui, იმისათვის, რომ ძალადობრივი მუხტი შექმნას დღეს, რაც იყო სამცხოვრად გუშინ და გუშინ წინ, ის არის თანაზიარი იმ პასუხისგებლობისა, რომელიც ამას შეიძლება უკავშირდებოდეს. ყველას მოუწოდებთ პოლიტიკანებს, რომლებიც ამაზე სპეკულირებენ, რომ თავი შეეკავონ ასეთი სპეკულაციებისგან. არის წმინდა წყლის ტექნიკური საკითხი, დანარჩენი ყველაფერი არის სპეკულაციები. რაც შეეხება ჩანაწერს, კი. Ჩანაწერს, აქ კიდევ ერთხელ გამჟღავნდა რეალურად რა იყო გეგმა, რა იყო მიზანი, რა იგეგმებოდა იგივე ბაკურიანის შეხვედრაზე. ამის განხორციელების გარკვეული მცდელობა იყო ბუნებრივია გუშინ და გუშინ წინ. რა თქმა უნდა, ამას ისინი ვერასდროს ვერ განახორციელებენ, ეს ბუნებრივია ასე იქნება, მაგრამ მათ აქვთ გარკვეული რესურსი, რომ რისკის ქვეშ დააყენონ ადამიანების ჯანმრთელობა და სიცოცხლე. ჩვენ ამას ვერ დაუშვებდით, მაგრამ მათი ბუნება ეს არის, მათ შეუძლიათ ძალიან მარტივად გაწირონ ნებისმიერი ადამიანის ჯანმრთელობა, სიცოცხლე, არაფერს არ მოერიდებიან ისინი, ეს არის მათი ბუნება. ასეთები იყვნენ ისინი, როცა იყვნენ ხელისუფლებაში თავის დროზე 2012 წლამდე გულისხმობ ნაცმოძრაობას, და დღესაც ეს არის მათი ბუნება. მათ ელემენტურად შეუძლიათ ნებისმიერი ნაბიჯის გადადგმა, რაც საფრთხეს შეუქმნის ცალკეულ ადამიანებს, ის მათ გაწირეს, მაგალითად ახალგაზრდები იმ ძალადობრივი ქმედებებისთვის, რომლებიც არის ბუნებრივი მთელი საზოგადოებისთვის აბსოლუტურად მიუღებელი. Ეს არის მათი ბუნება. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ აბსოლუტურად განსხვავებული, რაც გამოჩნდა გუშინ და გუშინ წინ, როდესაც ჰუმანურობა კიდევ ერთხელ აჩვენა სახელმწიფომ, მათ შორის სამართალდამცავებმა სტრუქტურებმა, და მათ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ მადლობას უხდი მოთმინებისთვის და პროპორციულობის პრინციპის შესაბამისად მოქმედებისთვის. დაკავებული ადამიანების გათავისუფლებას, იმიტომ რომ სწორედ ეს არის მეორე მოთხოვნა იმ საზოგადოებების, რომელიც ქუჩაში იდგა და პარლამენტის წინ იდგა. აპირებთ თუ არა, რომ გაანთავისუფლონ შესაბამის მომწებებმა დაკავებული ადამიანები. როგორც მოგეხსენებათ, მართველი პარტია ვერავის ვერ გაათავისუფლებს და ვერც დაიჭერს და ვერც გაათავისუფლებს. Რაც შეეხება ეს ორი მინიშნება, რაც შეეხება უწყებებს, ეს არის მათი საქმე და უწყებები მოქმედებენ არა პოლიტიკური მოთხოვნების შესაბამისად, არამედ კანონების შესაბამისად. Რაც იქნება გათვალისწინებული კანონით, გაკეთდება ზუსტად ის. Da, bara mă pasă cu tot. Cili sâmbătă stând acasă, răbiți, cili sâmbătă, criminalizării, șesăcă canoni. Arăt
ai criminalizației și să fie canonianul. Aruța. Aruți, vă rog. Aruți. Ce e adres? Ce ce ndres ar gogs aravit ari gegma shesamisad ar relevanturia dgesa shek. Ახალგაზრდების დამოკიდებულება თითოეული ადამიანის მიმართ ახალგაზრდა ყველას მიმართ რომელიც გულზრფელ პროტესტს გამოხატავდა ჩვენ თქვით ასევე დღეს დილით რომ მზად ვართ ნებისმიერ ფორმატში ვესაუბროთ ნებისმიერ ადამიანს რომელიც იყო ჩვენი ღრმა რწმენით და ამაზე ფაქტები გვაქვს შეცდომაში შეყვანილი სინამდვილეში კიდევ ერთხელ ვიტყოდ რომ ამ კანონს არაფერი ჰქონდა საერთო რუსულ კანონთან ეს ფაქტებით დასტურდება არავითარი საერთო არ ჰქონდა ევროპული პერსპექტივის თემასთან მაგრამ ადამიანები შეიყვანეს შეცდომაში სიღალბეზე აგებული კამპანიით თუმცა ნუ ეს თემა ჩახურულია მაგრამ ჩვენ გჭირდება რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით მომავალში უბრალოდ ინფორმაციის გაზიარება საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ არ ვაზიარებდით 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 ერთზეთ ვაზიარებდით ვაზიარებდით მე გეტყვით ერთ რამეს თუნმე შეეშალა არის ის ვინც ტყუილს ავრცელებდა ამ კანონთან დაკავშირებით შეშლაზეა თუ საუბარი რაც შეეხება ჩვენს ხარეს მე მინდა მოგახსენოთ რომ შედეგი არის რა თქმა უნდა ხედულობაში მისაღები ის რომ საზოგადოების ნაწილი იქნა შეცდომაში შეყვანილი შეიძლება იყოს დიდწილად რა თქმა უნდა ჩვენი ბრალიც. არა რატომ? ნებისმიერი ადამიანი შეიძლება ნებისმიერი მათგანი ნებისმიერი ჩვენგანი შეიძლება იყოს შეცდომაში შეყვანილი ეს არის ჩვეულებრივი ამბავი ხო? არა ნუ ამ მოდით ნახეთ ნახეთ ერთზეთ ამ თემაში ერთ წუთით ამ დღეს ერთი წუთით დღეს ამ თემაში ჩვენ არ შევალთ როცა ამის დრო იქნება საზოგადოებას მივაწვდით ინფორმაციას ყოველფერთან დაკავშირებით ხალხ კამპანიასთან დაკავშირებით რომელიც წარმოებდა თუმცა დღეს ეს თემა ჩვენთვის აქტუალური არ არის დღეს ამას არ განვიხილავთ როცა იქნება სათანადო დრო და ეს რომ მალე იქნება ჩვენ საზოგადოებას ვესაუბრებით იმაზე თუ როგორ გავრცელდა ყალბი კამპანია იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენ დავადგეთ თითქოს რუსეთის გზას და ასე შემდეგ ამიტომ ამ ინფორმაციის გავრცელება გაზიარება ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი თემა არის დახურული ეს კიდევ ერთხელ უნდა ითქვას რა თქმა უნდა რა სტილას გაჟღერდა რაც შეეხება ინფორმაციის გაზიარებას იმასთან დაკავშირებით რომ იყო სიყალბეზე დაფუძნებული კამპანია ჩვენ წინააღმდეგ ამაზე ჩვენ ვართ ანგარიშვალდებული საზოგადოების წინაშე და მივაწვდით ინფორმაციას ну ჩვენ ხედავთ რომ კონკრეტული მიზნები აქვს ამ პოლიტიკურ ძალებს პოლიტიკურ ორგანიზაციებს რადიკალურ პოლიტიკურ ძალებს მათი მიზანი რეალურად არ ემთხვევა სახელმწიფოს ინტერესებს სახელმწიფოს ინტერესია კანდიდატის სტატუსის მიღება და ისინი პირდაპირ უპირისპირდებიან ამ მიზანს ეს არის სამწუხარო რეალობა თუმცა ჩვენ გავყვებით ამ მიზანს ჩვენ გავყვებით ჩვენს ღირსესრიგს იგივე რამდენიმე დღის წინ ჩვენ შევძელით ოპოზიციის ნაწილთან ერთად სახალხო დამცველის არჩევა, რითაც შესრულდა კიდევ ერთი პუნქტი ამ ევროკავშირის მიერ დადგენილი 12 პუნქტიდან. ეს არის ჩვენი გზა. მათ ამასაც კი საბუთაში გამოუცხადეს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შევთავაზეთ კომპრომისული გადაწყვეტილება ოპოზიციონერის არჩევასთან დაკავშირებით. აქედან კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ მათი
მიზანია რეალურად წინააღმდეგობა გაუწიონ კანდიდატის სტატუსის მიღებას, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Შესაბამისად, ამ კუთხით გადაიდგმება ყველანაირი. რაც შეეხება ძალადობრივ მოწოდებებს, პოლიტიკურად ეს არის, რა თქმა უნდა, უკიდურესად მიუღებელი. Ამის იქით მე შეფასებას ვერ გავაკეთებ. სამართლებრივი შეფასება არის, რა თქმა უნდა, შესაბამისი უწყებების საქმე. თუ კი ვინმე აქეზებდა ადამიანებს ალადობისკენ, რა თქმა უნდა, ყველამ უნდა აგოს კანონის წინაშე პასუხი. ეს არის კანონის მოთხოვნა, ეს არის სამართლის უზენაესობის მოთხოვნა. იყო ასეთი მოწოდებები, იყო სამწუხარო ძალადობის ფაქტები. ძალიან ბევრ შესს წარმომადგენელს სპეცრესმას აქვს დაზიანებები მიყენებული, მათ შორის მოლოტოვის კოქტეილებით, რაც იყო ორგანიზებული კონკრეტული პოლიტიკური ძალების მიერ. გულისხმობ მხოლოდ ძალადობრივ ჯგუფებს. Amas era comanda politicoasă psihicistrebat, pascuscheoloba, dar în arcenie are suțcă pe bisacme, matuna gamo arpion, binaris congresul, pascuscheobele am colopers. Melodie va dedica fani merit cu. Adit, ega breba, moi cheți te eurobulat, pe hogenat europa, moi cheți te eurobulat. Ei, ce voi hoi cheți eurobulat, cheți moi cheți te eurobulat. Მე არ ვიცი, ეს არის ორგანიზატორების გადასაწყვეტი, თუმცა ჩვენ რეალურად ვაჩვენებთ საზოგადოებას, რომ გადავდგით ნაბიჯი დეესკალაციისკენ, ასე ვთქვათ, და იმისათვის პირველ რიგში, რომ ძალადობა იყოს აღკვეთილი და რისკები იყოს აღკვეთილი. ერთი ადამიანის შემთხვევაში კი არ ღირს არაფრის ფასად, ეს არის ჩვენი დამოკიდებულება მოვლენების მიმართ. Რაც შეეხება ჩვენი რადიკალი ოპონენტების ასეთ პოზიციას, ეს მე არ ვიცი ისინი რაც იზამენ. Მე იმეც გამოთქვავ ზოგად იმეც, რომ ისინი სათანადო პასუხისმგებლობით მოიკიდებიან საკუთარ როლს. Არ ვიცი როგორ გამიმართება მოვლენები, ეს არის მათი საქმე. Ай, барем да азустос да. Оппозиция главано сакцията амбен, რომ მათი მიზანი მიღწეული არ არის, ანუ რა მოლოდინები და ყველა ოპოზიციას. აქედან ჩანს, როდესაც დღეს ეს ოპოზიციონერები ამბობენ, რომ რადიკალები სამწუხაროდ, რომ მათი მიზანი მიღწეული არ არის, აქედან ძალიან კარგად ამჟღავნებენ ისინი იმას, რომ კანონი იყო მხოლოდ საბაბი. მხოლოდ საბაბი. Ეს არის რეალობა, რაც ძალიან კარგად იკვეთება. რეალური მიზანი, მიზეზი ამ ყველაფრის იყო ის, რომ მათ სურთ პოლარიზაცია, მათ სურთ ესკალაცია. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამის საშუალებას ვერ მივცემდით მათ, აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომელიც ძილას გახმოვანდა. ორნაწილად რომ გავყოთ, ჩვენთვის არ ვიცი, შეიძლება უკეთესად იყოს შესაძლებელი იმ ყალბი კამპანიის გათვლა, რომელიც წარიმართ ამ კანონის გარშემო. შეიძლება ამ კუთხით ვისაუბროთ გარკვეული ტიპის პასუხისმგებლობაზე, მაგრამ რაც შეეხება თვითონ კანონის შინაარსს, ჩვენ ვართ პასუხისმგებელი იმასე, რომ ეს კანონი ეფუძნებოდა ადამიანის უფლებების სტანდარტებს, რაზეც მომავალშიც მიოცდით ინფორმაციას საზოგადოებას. რაც შეეხება რისკების გათვლას, ანუ როგორი იქნებოდა მაგალითად რადიკალური ოპოზიციის რეაქცია, რამდენად წარმატებული იქნებოდა მათი ფეიკ კამპანია, აქ შეიძლება ვისაუბროთ გარკვეულ პასუხისმგებლობაზე, მაგრამ ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ კანონი, რომელიც იყო და ინიცირებული და რომელიც ახლა გამოვიხმეთ, შეესაბამებოდა ადამიანის უფლებების სტანდარტებს. არ ვიცი, ყველაფერი რაღაც დროს ინიცირდება, ყველაფერი რაღაც დროს იწყება, კონკრეტულ მომენტში დაინიცირდა ეს კანონი. ახლა არ ვიცი, შეიძლება 10 რატო შეიქმნა ქართული ოსნება 2011 წელს და არა 2010 წელს, არ ვიცი. ამისი განცელება, ბატონო, ის ისიც ნახეთ რამიზე კითხეთ, როდესაც მართლაც
Rusetis Federacii, dar n-am zis că un coltui s-a obrobdit, tumca, sam scorot, accenti gada dio da, hulmes, haim martele, bite, sec, si martele, rad sunt da, gavix. Acum, și da, n-a avut gând să dubeze sigur prima gavi spontan da gavi șirebit. Cerșcoliat problema, n-a avut gândul cerșcoliat. Iset scenar, romelic, soret rusul intercepsi, ședis. Acum am din nou, ce-i tana bratva intercepsi, vina pinaseps. Rogur Sirtskulias, asa e prima ca o spons. Am zis, are ertigant scade bagava gătet, da, și mi-i zilea, scade vrtul gaimior. E sunt orgoșini cu actualuri. Cușin. Are, gătut. Cușin, vis mi-i martați cu. Cușin, vis mi-i martați cu actualuri. E tema. Ima stan mi-i martați cu obrupti. Tanar ceni. Dar ce ne-a ce ha bajaușeps, meșe ca să ne trom, canonii te sa gătă sa ta regulir de bada, im canon proiecte tromelicigo, da inițiere bule, ceașușebi are sa martaldam sa viuțca bebis tema, i care sunt gargoli confidențialuri informația, gargoli are confidențialuri informația, susiro mușaups, efecturat magalitat. Soret amiscamorum, ce ne gibe boluatisli scamulobașe, șevinarciunet, șuidoba, ce ne scuepanașe, da veram jormoaherha, ce ne teritorie bisocupația, perioada scamulobașe, aricomi, amatisli scamulobașe, e saris ratmunda, soret imușau bistam sahureba, romelic macioris, ucaușir deba, ceașuric, selebis, identificire bastașe. Ok, ești cu tvada meritme. Rachecheba, ce înseamnă, logegmeps, rachecheba, concretulat, anons, romelic,
მოაწესრიგებს უცხოური გავლენის გამჭოლობის საკითხებს, ეს ჩვენი დღესასრიგიდან არის მოხსნილი. Თუ ვინმე სხვა ასენტომება, მაგალითად თვითონ NGO-ების პირობითად, ხო, ვინც საპროტესტებდა, ამას მათ შეუძლიათ ნებისმიერი ინიციატივა წარმოადგინონ, მაგრამ ჩვენს გეგმებში ასეთი კანონის ინიცირება აღარ შედის, ეს არის ჩვენი კაფიო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რაც კი ბატონო, რაზეც დღეს დილით ავიღეთ პოლიტიკური პასუხისგებლობა, ეს საკითხი აღარ განიხილება ჩვენს მიერ. ეს არის პირობა, რომელიც არის მიცემული ამ ურჩევლისთვის, საზოგადოებისთვის, ჩვენ ანგარიშვალდებული ვართ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საზოგადოების წინაშე. ეს არის მყარი პირობა, რომელიც ბუნებრივია, არ გადაიხედება. დანარჩენი ტექნიკური საკითხებია, რაც უგებიცო. პირველ რიგში დარბევაც არის ფეიკი. დარბევაც არის ფეიკი. რაც შეეხება სამართალდამცავ ორგანოებს, კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო. წყლის შავლი და ყველა სპეციალობა იქნა გამოყენებული თანაზომიერების პრინციპის შესაბამისად, კანონის შესაბამისად, და თქვენ ნახეთ, როგორი მოთმინებით ხდებოდნენ სამართალდამცავები აგრესიის ნებისმიერ გამოვლენებას და ძალადობას. და ეს ძალადობა იყო უმძიმესი, პირდაპირ ესროდნენ მოლოტოვის კოქტეილებს სამართალდამცავ ორგანოებს, ესროდნენ ქვებს, და ათეულობით სამართალდამცავს აქვს მიღებული საკმაოდ მძიმე დაზიანება, რაზეც პასუხისგებელი არიან სწორედ ის პოლიტიკოსები, რადიკალები, რომლებიც ამას ხელმძღვანელობდნენ და დავალებებს იძლეოდნენ, და რა თქმა უნდა, ამის აღსრულებლები მათაც ეკისრებათ ბუნებრივი ამაზე პასუხისგებლობა. ჩვენ აზუსტებთ კითხვას, თუ როგორ არის. რაც შეეხება ჩვენს გადაწყვეტილებებს, ის მიიღება ინფორმატებში, რომლებიც არის ოფიციალური და დღეს გავრცელდა შესაბამისი ოფიციალური განცხადება, ხო? ამ განცხადებას ჩვენ ვავრცელებდით, გავრცელეთ ქართული ესნების პოლიცსაბჭოს სახელით. ეს არის ოფიციალური სტრუქტურა, რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს პოლიტიკურ პარტიაში. ეს არის საპარლამენტო უმრავლესობა და ასევე მოგეხსენებათ, რომ საპარლამენტო უმრავლესობის შემადგენლობაში შედის ხალხის ძალა, ჩვენ ყველამ ერთად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ეს არის ფორმატები, რომლებში ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს. რაც შეხება კითხვას, კითხვის პასუხი არის არა. კარგი, და ერთხელ გითხავთ, აი ზოგან გეკითხებოდით მედიის ცენზურის ნაწილთან დაკავშირებით, რა დისტანციურად ჩვენ გვაქვს დისტანციური კომუნიკაციის საშუალება, მოგვიანებით მოახერხეთ უშუალოდ შეკრებას, მაგრამ დილით არ იყო უშუალოდ შეხვედრის საშუალება და გაიმართა დისტანციური ფორმით კონსულტაციები. ჩვენ რა თქმა უნდა მიგვიღო დილიდანვე გადაწყვეტილება, ამაზე მშველობა დავიწყეთ დაახლოებით დილის 7 საათიდან. გამდინარე იქიდან, რომ ის რისკები არსებობდა, რაზეც უკვე გავამახვილეთ ყურადღება, არსებობდა ხელოვნურად ესკალაციის რისკი, ძალადობრივი აქტების განხორციელების რისკი, რასაც შეიძლებოდა თუნდაც ერთი ადამიანის ჯანმრთელობა დაეყენებინა რისკის ქვეშ. აქედან გამომდინარე, ჩვენ რაც შეიძლება მალე გვინდოდა ამ განცხადების გახმოვანება და დილიდანვე 10 საათიდან გავრცელეთ ეს განცხადება. აი დისტანციურად შეიძლება მაგალითად პოლიციაბჭოს დონეზე რაღაცა საკუთარი პოზიცია დაიცვას. ვერა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩატი, სადაც გაწევრიანებული არიან პოლიციაბჭოს წევრები და იმ ჩატის მეშვეობით ხდებოდა ინფორმაციის გაცვლა. რა თქმა უნდა, არ არის, პოლიციაბჭოს წევრები არიან ჩატში. კი, ახლა მედიასთან დაკავშირებით ცენზურის ნაწილთან მიმართების ცივის სამების ნაწილზე რომ რაღაც შეზღუდვები შეიძლება დადასტურდეს, მაგრამ ნახეთ, გახსოვთ, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, აი მაშინ ეს ეგრეთ წოდებული აგენტების კანონთან მიმართებითაც ჩვენ როდესაც საფხულში ვსვამდით ამ კითხვებს, მაშინაც არ ადასტურებდით ამ ყველაფერს, რომ ეს ყველაფერი შესრულა მომხდარიყო. ამიტომ გეკითხებით მედიასთან მიმართებით, რომ კომერციულად გეგმა და რამდენიმე არ გვაქვს პასუხი გაგეცით, რომ არ გვაქვს ასეთი გეგმა. ხო, თქვენ ზოგადად რას ფიქრობთ მაშინ ამ საკითხზე? უნდა იყოს ეს? რადგან გეგმა არა გვაქვს, დღეს ამაზე საუბარი არის აბსოლუტურად უადგილო, ეს მინდა გითხრათ. განდგომილ დეპუტატებს აქვს იდეა, ამზადებენ მსგავს კანონპროექტს. ბატონო ირაკლი, აბსოლუტურად არარელევანტურია ამაზე საუბარი, მადლობა. თავდაპირველად ამ კანონის დაიცვის ინიციირების
Nu, ce ni politicuri cursi, ce ni prioritate bi ar absolut răzchadi. A colastuiș, ce ni gawak zelept, ce odu regim și mușaoba, se saris maciori stormeti puncte și asuleba, scoasa că trebuie să asuleba romeții gibi. Asucire bi și ta hăba scenaris, a dacă au și rebuli gak zeldeba. Și acolo trebuie consultație bi sar ce odu regimi, romeliți spune briuia gak zeldeba, ce ni mizani ari sa zgodobistuis cnobili, e saris candidati status smigeba decemberși, ta cola perica geteba, e misatuis rom, ce sulde stormeti. Punctul de ce am mai avut candidat de status.